તેની મોલેઓ ભાઈ સારી આય મેરો ერთი ადამიანი მეორეს უნდა გამოადგეს რაღაცაში. ისე კი არა რომ მარტო მე ვიყო კარგად, მე ვიყო კარგად. არამედ უნდა აი ესეთი მეოჯახე უნდა იყოს ადამიანი. ეხლა თქვენ კლასში ხო 21 ხართ თუ რამდენი? 21 ხართ. აი მე მინდა გითხრათ რომ 21 ბავშვიდან თუ რომელიმე მოწყენილი იქნება, თავს დაჩაგრულად იგრძნობს, თავს ესე იგი უნუგეშოდ იგრძნობს, ეგ იცი ვისი ბრალი იქნება? იმ დანარჩენი 20-ის, რომელმაც იმ ერთზე ვერ იზრუნა. გესმით რა ზია ლაპარაკი? ანუ ყველამ რო თავის თავზე იზრუნოს, არაფერი არ გამოვა. მაგრამ ყველამ რო იმ ერთზე იზრუნოს, ის ერთი ძალიან დიდი ნუგეშით იქნება სავსე და იმედიანი იქნება. მერე სხვას გაუჭირდა, ეხლა სხვაზე უნდა იზრუნოს და ჩვენი ქვეყანაც ესე ერთი წუთით რო წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოში ყველა ერთმანეთზე ფიქრობდეს. ეხლა მე რასაც ვამბობ, ეს რაღაცა იდეალია და შეიძლება არასოდეს არ მოხდეს. მაგრამ აბა მოდი ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, რომ აი ყველა ერთმანეთზე ფიქრობდეს. რომ ნეტა ის როგორ არის? საქართველოს ყველა კუთხე ერთმანეთზე ფიქრობდეს. ნეტა იქ როგორ არის? რამე ხო არ უჭირთ? ეს არის ჩვენი ვალდებულება, ჩვენი მოვალეობა არის და უფლებები რიცი რისთვის არის საჭირო? რომ ის მოვალეობა შეასრულოს. უფლება თუ არა აქვს ადამიანს, მოვალეობასაც ვერ შეასრულებს. აი მაგალითისთვის ვიტყვი. აი თქვენი ბატონი დირექტორი, უხუცესი კაცი. მას ვალდებულება აქვს, რომ თქვენ ადამიანებად აღიზარდოთ. ამიტომ მას ძალიან ბევრი უფლებები აქვს. ეს უფლებები თუ არ ექნება, ამ ვალდებულებას ვერ შეასრულებს. ფიზიკურად ვერ შეასრულებს. ახლა მაგალითად აი მას ფეხბურთიდან მომყავს ხოლმე მაგალითები, ბავშვობაში მეტი არაფერი მაინტერესებდა. ფეხბურთში იმ 11 კაციდან ერთს ხო აქვს უფლება რომ ბურთს ხელით შეეხოს? ვის აქვს უფლება? მეკარის. რატო აქვს ახლა უფლება რა? ის დანარჩენ 10 ჯობია? კარგი ბიჭია და იმიტომ აჰა მიანიჭოს უფლება, შენ ახან კარგი ბიჭი ხარ, ბურთს ხელით შეეხეო? აბა რატო? როგორ? ისეთ პოზიციაზე თამაშობს რომ კარის დაცვის საქმეში ყველაზე მეტი ვალდებულება მას აქვს, უშუალოდ კარებში დგას ის და ხელი თუ არ შეახო, წარმოიდგინეთ, ვალდებულებაა რომ კარი დაიცვას და უფლებაა რომ ხელით შეეხოს. ხელით შეხების უფლება აქვს და მაინც ვერ იცავს კარს ზოგ შემთხვევაში, ხო მართალი? აი ხელით შეხების უფლება რო არ აქონდეს, აბა რა უნდა გააკეთოს? იმიტომ მისთვის ეს უფლება რომ ხელით შეეხოს ბურთს არის ინსტრუმენტი, ანუ იარაღი, საშუალება რომ ვალდებულება შეასრულოს. ჩვენს თუ რამე უფლება მოგვენიჭა ცხოვრებაში, იმიტომ კი არა რომ ჩვენ კარგი ბიჭები ვართ და სხვაზე მაგრები ვართ და კარგი გოგოები ვართ და მოგვანიჭეს უფლებები, არა. ყველათ არ ანიჭებენ უფლებას. ეს უფლება არის ღვთისგან მიცემული ტალანტი, რომ ეს უნდა გაამრავლო და გამოიყენო რომ შენი საქმე შეასრულო. აი მაგალითად დისტრიბუცია ხო გაგიგონიათ რომ დაატარებენ აქეთ იქ სხვადასხვა პროდუქციას. დაუშვათ ამ დისტრიბუტორს უფლება მისცეს რომ ამა თუ იმ ბენზინ გასამართი სადგურიდან რაღაცა რაოდენობის ბენზინი ჩაესხა. მისცეს უფლება. მაგრამ რატო მისცეს? იმიტომ რომ წავიდეს და მეგობრებთან ერთად იკატაოს? მაგიტო ხო არ მის? მისცეს რომ დანიშნულებისამებრ გამოიყენოს. ახლა მე როგორ იყენებს ეს კიდე სხვა საკითხია. არი ხოლმე გადახოვები, მაგრამ ხო იმისთვის მისცეს და ხო აი იმ საწარმოს დირექტორის წინაშე ხო ვალდებულია რომ როგორც ჩაუსხეს საწავი და რისთვისაც ჩაუსხეს გამოიყენოს, ხო მართალი? ყველა საკატაო თუ არ მისცეს. აი ღმერთმა ჩვენც მოგვანიჭა ეს საწავი, ჩვენი ენერგია, ჩვენი ძალები, ჩვენი უნარები, შესაძლებლობები, მაგრამ იმის გამო კი არა რომ ჩვენ გავერთოთ დრო ატაროთ და რაღაცა ვილას განდაროთ, ამისთვის არა. რაღაცა კონკრეტული მისიით მოდის თითოეული ადამიანი. აი ხა 21 ბავში ხო ხარ და კიდე არა 21 არამედ მრავალი. არც ერთი თქვენთაგანი ისე ტყუილად არ დაბადებული. ღმერთმა ის გამოგზავნა დედამიწაზე, რაღაცა დაავალა კონკრეტული, შენ ეს უნდა გააკეთე. გესმით აი რაზე? ეხა მაგალითად შოთა რუსთაველი, ჩვენაირი პატარა ბავში იყო, დაიბადა. მაგრამ რა გააკეთა? ნამხელა რაღაც შექმნა, ხო მართალი? იმას რო აეღო და კალამი ტყუილად რაღაცები დაეხატა,
ვეფხისტყაოსანი გამოვიდა და არ გამოვიდა და იმას სწორედ გამოიყენა თავისი კალამით, თავისი გონებით, ჯანმრთელობას და ყველა. ამიტომ აი ჩვენ ახლა რაზე უნდა დავფიქრდეთ, იცით? უნდა დავფიქრდეს კაცი, რომ მე რა მევალება ღვთისგან? რა მევალება ჩემი სამშობლოსთვის?